თბილისის მეტროპოლიტენის მემანქანეების ნაწილმა დედაქალაქის მერთან შეხვედრა პროტესტის ნიშნად დატოვა. როგორც მემანქანეებმა ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადეს, თბილისის მერი კახაკალაძე მათ ეუბნება, რომ ხელფასების მომატებას მერია 2019 წლიდან განიხილავს, რასაც მემანქანეები არ ეთანხმებიან. დეპოს მორიგის ვანო მარუაშვილის თქმით, პროტესტი გრძელდება და დღეს მეტრო მუშაობას არ განაახლებს. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. Რამდენობა და მერიაში, ასევე რამდენობა კომპანიაში მათ გითხრეს კიდევ ერთხელ თავიანთი გასაჭირი პრობლემები გააწუხეთ, გავიარეთ ყველაფერი დეტალურად და იმედია რომ ახლოს ხანში მოხდება. თავი რომ გიძლიერებათ უმოდოდ რომ მეტყვით. ანუ კონკრეტულად